სარჩენო პერიოდში სატელევიზიო არხების სავალდებულო ტრანზიტთან ერთად წოდებულ მასტქერის პრინციპის ამოქმედებასთან დაკავშირებული ინიციატივის განხილვა პარლამენტში დღეს დაიწყება. კანონპროექტს პარლამენტი დაჩქარებული წესით განიხილავს. პროექტზე დღეს იურიდიულ საკითხთა საპარლამენტო კომიტეტი იმსჯელებს 28 და 29 ივნისს რიგგარეშე სხდომებზე კი პროექტი განიხილება და დამტკიცდება. კანონპროექტი ცვლილება საარჩევნო კოდექსის 51 მოხდში შედის, რომელსაც ახალი მე-17 პუნქტი ემატება. ამ პუნქტის თანახმად, საერთო არჩევნების გამოცხადების შესახებ საქართველოს პრეზიდენტის ბრძანებულების ძალაში შესვლიდან არჩევნების დღემდე პერიოდში მაუწყებლობის ტრანზიტზე ავტორიზებული პირი ვალდებულია მომხმარებლისთვის შეთავაზებულ პაკეტში განათავსოს ყველა მაუწყებელის საკანონმდებლო ინიციატივა, კამპანია ეს შენ გეხება-ს ეკუთვნის. კანონპროექტის ავტორები არიან დეპუტატები პავლე კუბლაშვილი, ნუგზარ წიტლაური და კახა ანჯაფარიძე.